დილამშტობისა საქართველო დღეს 6 ივლისია უყურებთ კურიერს 8 საათზე. Რამდენიმე საათი ულტიმატუმის ვადის ამოწურვამდე, როგორ აისახება ორმხრივ ურთიერთობებზე უკრაინის პრეზიდენტის დიპლომატიური დემარში. Ამის შესახებ მორგი განმარტებები საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა უკრაინაში ღამის კურიერის ეთერში გააკეთა. გიორგი ზაქარაშვილი არ გამორიცხავს, რომ მსგავსმა გადაწყვეტილებებმა საბოლოოდ ქვეყნებს შორის დიპლომატიური კავშირის გაწყვეტაც გამოიწვიოს. 48 საათიანი ვადი ვოლდიმერ ზელენსკიმ საქართველოს ელჩს ქვეყნის დასატოვებლად და მიხეილ სააკაშვილის უკრაინის ის გადაცემასთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლებასთან კონსულტაციების გასამართად 3 დღის წინ მისცა. Ავსი გადაწყვეტილება მსგავსი თხოვნა უკრაინის ხარის რომ მედავტოვა უკრაინის ტერიტორია ანუ საქართველოს ელჩმა ნეგატიურად აისახება ხრივ ურთიერთობებზე, ნეგატიურად აისახება ამად განვითარებაზე, რაც არ შედის არც ერთი მხარის ინტერესში. ბევრი ჩემი კოლეგისთვისაც თქვათ უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროდან დიპლომატიური კორპუსიდან მოულოდნელი სამსი გადაწყვეტილების გაღერება და ზოგადად მიღება. ეს არის ურთიერთობების და ურთიერთობების ზოგადად საკმაოდ გამწვავება. ამის შემდეგ თეორიულად იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ უკრაინის მხარეს დიდი ხანია ელჩი არ ყავს საქართველოში, ამის შემდეგ თეორიულად შესაძლებელია ის, რომ განაცხადონ, რომ მოდი დავწიო დიპლომატიური ურთიერთობების დონე, რის შემდეგი ეტაპიც არის ზოგადად ურთიერთობების გაწყვეტა. შემდეგი თეორიული ნაბიჯი არის ზოგადად ელჩების არარსებობა არც ერთი მხარის მიერ და ურთიერთობების გაგრძელება თქვა უფრო დაბალ დონეს. გავსის შემთხვევა საკმაოდ იშვიათია დიპლომატიურ პრაქტიკაში, თუ ერთი თუ ორი მახსენდება, როდესაც ადგილსამყოფელი ქვეყნის ხელისუფლება ელჩს თხოვს, რომ კონსულტაციებზე წავიდეს საკუთარ დედაქალაქში. ამით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც საქართველო, როგორც გითხარით, მაქსიმალურად ეხმარება უკრაინას, როგორც პოლიტიკური, ასევე ჰუმანიტარული გამოთ, პრინციპში ძალიან კარგად იციან, თუ რა გაკეთდა საელჩოს მიერ, რა გაცხადია ეს ყველაფერი იყო ხელისუფლების დავალებით და გვერდზე დგომით და რა გაკეთდა ხელისუფლების მიერ უკრაინისთვის და გააკეთება დღესაც. უსამართლოს უწოდებს ვოლდიმერ ზელენსკის გადაწყვეტილება საქართველოს ვიცე-პრემიერი. კიდევ უფრო მეტი კონკრეტიკისგან თეაწულუკიანი თავს იკავებს, თუმცა განმარტავს, რომ მიხეილ სააკაშვილს სასჯელი კანონიერად აქვს შეფარდებული და ის მან სრულად უნდა მოიხადოს. ჩვენ არ გვინდა ზედმეტი შეფასებები გავაკეთოთ ბატონი ზელენსკის ამ უსამართლო განცხადების და რომელსაც ალბათ გადაწყვეტილებაც მოყვება თან ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, დადგება დრო, როდესაც ქართველი ერი და მისი მთავრობა ერთსულოვნად და ერთად შევაფასებთ ამ და სხვა განცხადებებს. სააკაშვილს აქვს მისჯილი სასჯელი, ეს სასჯელი ექვემდებარება ჩვენი სუვერენული ქვეყნის კანონის თანახმად აღსრულებას, ეს სასჯელი მიქცეულია აღსასრულებლად კანონის დაცვით და რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია, რომ ეს სასჯელი იქნეს სრულად მოხდილი. და ბოლო ამბები უშუალოდ ფრონტის ხაზიდან. მასშტაბური საჰაერო განგაში იყო ღამით ქვეყნის თითქმის მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის კიევში. გავრცელდა ინფორმაცია რუსული ძალების მიერ შავი ზღვიდან კალიბრის ტიპის რაკეტების გაშვების თაობაზე. 3 ადამიანი დაიღუპა ლვოვის ოლქში ოკუპანტების მიერ გასროლილი რაკეტის შედეგად, არიან დაშავებულებიც. დაზიანდა კრიტიკული ინფრასტრუქტურაზე მაღალსართულიანი შენობა, დაფიქსირდა ელექტრომომარაგებისა და მობილური კავშირის შეფერხებები. დაიბომბა ხერსონისა და სუმის ოლქის დასახლებებიც, არის მსხვერპლი. უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, ზოგიერთ აღმოსავლეთ რაიონში მტერმა პოზიციების დატოვება დაიწყო. ანამალე არის თქმით, სასტიკე ბრძოლებია კვლავ ლიმანისა და ბახმუტის მიმართულებით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე არჩილ თალაკვაძე უნგრეთის იუსტიციის მინისტრ და უნგრეთის სამთავრობო დელეგაციას შეხვდა. მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის მნიშვნელობასა და საქართველოს ევროპულ მომავალზე ისაუბრეს. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის ინფორმაციით, შეხვედრაზე უნგრეთის დელეგაციამ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართ მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაუდასტურა. ძალიან პოზიტიური შეხვედრა ჰქონდა უნგრეთის სამთავრობო დელეგაციასთან, იუსტიციის მინისტრთან, რომელიც ასევე პასუხისმგებელია ევროპის საკითხებზე თავის ქვეყანაში. ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით ორმხრივი თანამშრომლობის მნიშვნელობას და ასევე მივიღეთ მკაფიო მხარდაჭერა უნგრეთის მხრიდან საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მიზანთან და საკითხთან დაკავშირებით.